წინასწარმეტყველი ეზეკიელი მეფე დავითის გარდაცვალებიდან 450 წლის შემდეგ გამოჩნდა. თუმცა წინასწარმეტყველმა ეზეკიელმა დაწერა ღვთის წინასწარმეტყველური სწავლებები, რომელმაც თქვა, ჩემი მსახური დავით იქნება თავადი. ჩვენ შეგვიძლია ადვილად გავიგოთ, რომ ეს დავითი ფიზიკურ დავითს კი არ გულისხმობს, არამედ წინასწარმეტყველ დავითს, ანუ სულიერ დავითს არა. მოდით შევხედოთ ეზეკიელის 34-ე თავის 24-ე მუხლს. და მე, უფალი, ვიქნები მათთვის ღმერთი და ჩემი მსახური დავითი, მთავარი მათ შორის. ღმერთმა თქვა, მე ვიქნები მათი ღმერთი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოთქმაა. ღმერთი არავის ბრმად არ აღუთქვამს, რომ მათი ღმერთი იქნება. მან დახპირდა და თქვა, მე ვიქნები მათი ღმერთი, ვისაც ასეთი რწმენა აქვს, არა? მოდით გადავხედოთ იერემიას 31-ე თავის 31-ე მუხლს. აჰა, მოდის დღეების სიტყვა უფლისა და დავუდებ მე ისრაელის სახლსა და იუდას სახლს ახალ აღთქმას. ღმერთმა თქვა, მე ვიქნები ღმერთი იმ ხალხისა, ვინც ახალი აღთქმის ჭეშმარიტებაშია. მოდით შევხედოთ 33-ე მუხლს. რადგან ეს არის აღთქმა, რომელსაც დავუდებ ისრაელის სახლს იმ დღეების შემდეგ, სიტყვა უფლისა, მივცემ მათ ჩემს რჯულს და მათ გულებზე დავწერ ამას და მე ვეყოლები. რა იქნება ის? მათ ღმერთად და ისინი მეყოლებიან მე ერად. რა მდგომარეობაში თქვა ღმერთმა, მე ვიქნები მათი ღმერთი. ღმერთმა თქვა, მე ვიქნები ღმერთი მათი, ვინც ახალ აღთქმაშია და დაიცავს ახალ აღთქმას, და ისინი იქნებიან ჩემი ხალხი. განვაგრძოთ 34-ე მუხლით. და აღარ ასწავლის მეტად თითოეული თავის მოყვას და თითოეული თავის ძმას ასე, შეიცანით უფალი. რადგან პატარიდან დიდამდე ყველას ვეცოდინები მე, სიტყვა უფლისა, რადგან ვაპატიებ. რას აპატიებს? მათ ურჯულოებას და მათ ცოდებს აღარ გავიხსენებ მეტად. ღმერთმა თქვა, დავწერ ახალი შეთანხმების კანონს მათ გულებზე და ვიქნები მათი ღმერთი. დღეს არიან ადამიანები, რომლებიც თავდაჯერებულად ამბობენ, მე შემიძლიათ სათავსასუფეველში წასვლა, რადგან წამს ღმერთი. თუმცა ღმერთს არასოდეს უთქვამს, რომ ისინი მისი ხალხია. ღმერთმა თქვა, მე ვიქნები ღმერთი იმ ხალხისა, ვინც ახალი აღთქმის ჭეშმარიტებაშია. ეზეკიელში თავი 34-ე ღმერთმა გამოავლინა თავისი ნება, რომ ის მოვა ამ დედამიწაზე დავითის სახელით ახალი შეთანხმების ჭეშმარიტებაში. მხოლოდ იმის გამო, რომ ადამიანი ჩნდება და ამბობს, მე ვარ დავითი, ეს არ ნიშნავს, რომ ისინი არიან დავითი. ჭეშმარიტად ღმერთი უნდა გამოჩნდეს ახალი აღთქმის ჭეშმარიტებით.